სურვილი არის რომ მოხდეს რუსთავში და ზოგადად საქართველოში არსებული სიტუაციის გაზიარება, ანუ კვალიფიკაციის ამაღლება, ურთიერთ გამოცდილების გაზიარება, ანუ დილით ჰქონდათ შეხვედრა საკრებულოსთან, მათაც ანუ გარკვეულწილად აუხსნეს როგორ იმართება თვითმმართველობა, ანუ ჩვენი კუთხითაც ვისაუბრეთ, ანუ მუნიციპალიტეტი რა ფუნქციებს ასრულებს, როგორ ფუნქციებით ფუნქციონირებს. და საინტერესო არის მათთვის ის, რომ მიუხედავად იმისა, რომ მათ უფრო გაცილებით დიდი ხნის გამოცდილება აქვს რაღაც დემოკრატიული კუთხით რაღაც საკითხთან მიმართებაში, ანუ საქართველოში მერები და გამგებლები არის პირდაპირ წესდარჩეული, მათ შეიძლება ეს არ გადაუწყვეტოთ, ანუ ამ კუთხით საკმაოდ საინტერესო იყო ჩვენი ხედვა და მათი ხედვა, ასე რომ მე ვფიქრობ, რომ საინტერესო შეხვედრა იყო. გავუზიარეთ ერთმანეთს ჩვენი გამოცდილებები ახალგაზრდული პოლიტიკის კუთხით, ის თუ რას გეგმავთ ჩვენ 2017 წელს ახალგაზრდებისთვის, მუნიციპალიტეტი რას გეგმავს. ძალიან საინტერესო მიდგომა აქვთ მათ და ვცდილობთ და ვაპირებთ ჩვენს დავნერგოთ ეს მიდგომა, რომელიც გულისხმობს არასამთავრობო სექტორის ან თავისუფალი პროექტების მიღებას და შემდეგ მათ დაფინანსებას.